სურვილებზე ვსაუბრობთ და ეხლა ადამიანის შესახებ უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ჩვენი ჟურნალისტი მოგვიყვება ძალიან საინტერესო ისტორიას. მასაც სურდა ყოფილიყო ის, ვინც არის დღეს 10-წლიანი მეგობრობის ისტორია დელფინებთან, ეკატერინე წეროძე, ბათუმის დელფინარიუმის მწვრთნელი გახლავთ. მის მოვალეობაში მათი მოვლა პატრონობა და წვრთნა შედის. ამბობს, რომ ეს მისთვის მხოლოდ სამსახური და ვალდებულება არ არის და რომ უზომოდ უყვარს თავისი აღსაზრდელები. პროფესიულ რუბრიკაში ადამიანის მეგობრების მეგობარ ადამიანს თათე აკობია გაგვაცნობს. აი, რამხელა სიყვარულია, ხო? აი, წარმოიდგინეთ, ამოდის და გეხუტებ, ანუ სრულიად გენდობა მოშვებულია, ხო, შენ ადამიანს, აი, გაძლევს საშუალებას, რომ მას ჩაეხუტო. ურთიერთკავშირია და უკავშირია ჩვენი ურთიერთობა, ანუ ესეთი წვრთნელის და ამის ურთიერთობა არ არის. ეს არ არის რუტინული მუშაობა. ერთი და იგივეს არ აკეთებ. აქ მოდიხარ, მუშაობ იმაზე, რომ წინ მეტი შეასწავლო, მეტი და ისიც ძალიან კარგად პასუხობს. ეკატერინე წეროძე, დელფინარიუმის მწვრთნელი. დაახლოებით 10 წელია, რაც მუშაობ. მე ვცხოვრობდი თბილისში, შემდეგ ჩამოვედი ბათუმში, ერთი თვე მუშაობდი სხვაგან და გამოცხადდა ვაკანსია გოგო ასისტენტზე დელფინარიუმში. და მე როგორც გოგო გავაგზავნე CV, მოკლედ მიიღეს და იმის შემდეგ ვარ აქ. და საქმე იმაშია, რომ სხვაგან წასვლის სურვილიც არ გაქვს. მათ ზრუნვა და შემდეგ უკვე წვრთნა, რაც გულისხმობს ვარჯიშს, რაც მათთვის არის პირველ რიგში ძალიან სახალისო და კარგი საშუალება, რომ გამოხატონ თავისი მდგომარეობა, ხასიათი და შემდეგ ამით უკვე ჩვენ გვახალისებენ და მაყურებელს. ყველაფერს ვცდილობთ, რომ დავტოვოთ უკან და შემდეგ მოვდივართ დადებითი განწყობით სამსახურში. პირველი რაც ხდება, ჩავდივართ სამზარეულოში, სადაც ვამზადებ თევზს, ანუ დღის რაციონს, ყველას აქვს თავისი რაციონი. შემდეგ იწყება უკვე ვარჯიშები. დღეში სამჯერ გვაქვს. ეს გადანაწილებულია დღის განრიგი იწერება და ამის შემდეგ გადავნაწილდებით მწვრთნელები, ვინც ადგება. ვიწევს ორ-ორ დელფინთან, მაგრამ ვიცვლებით მწვრთნელები, რომ ესე არ იყოს მიჩვევა და მხოლოდ მე მუშაობდე ერთთან. ვუთანხმებ მწვრთნელები ერთმანეთს აბსოლუტურად ყველაფერს, იმიტომ რომ ეს არის გუნდური სამსახური, ანუ მარტო მე ხარ როგორც ესე ინდივიდი ვერ ვიმუშავებ, თუ ეს გუნთან არ შევათავს. დოქტორ, გადაგება, გადაგება. ეს იყო შიში. აი, ამ ხელა გიგანტი რა დავინახა, პირველი რაც იყო, მართლა რეალურად იყო შიში და ძალიან ნელ-ნელა გადავლახე ეს, ის რომ წყალში ჩასულიყავი კონტაქტი მათთან და ნელ-ნელა უკვე წამოვიდა სიყვარული, იმიტომ რომ ისინი მხოლოდ სიყვარულს გვაძლევენ ჩვენ, ანუ საერთოდ აგრესია არა აქვს ადამიანების მიმართ. ძალიან მეტყველი თვალები აქვს ფატაშორის დელფინებს და ძალიან საინტერესოა, რომ ბრასდება და ეს ახლოს რო არ მოდი შენთან, შორიდან რო გიყურებს ესე, აბა ესეთები არიან. მაჟასე, პირველ რიგში მიესალმეთ და გაიცანით. დობის მოპოვება, რო გენდონ. აი, ეს არის ძალიან რთული. ახ ჩვენ ვცდილობ გვენდონ ისინი, აი ნელ-ნელა მოვიდნენ, აი ხელთან მოვიდეს, რომ მოგცენ საშუალება, რომ მოვეფეროთ, შევეხოთ და შემდეგ მიდის უკვე თევზით ურთიერთობა და აი შვილი რო შეგეძინება და იწყებ დედა ურთიერთობას მასთან. პირველი ხდება, ანუ ურთიერთკავშირის დამყარება, ხო? აი ესე ზუსტად. ანუ ურთიერთკავშირი გვაქვს, შემდეგ უკვე რაღაცას ვასწავლი. და როდესაც შედეგს მაძლევს, აი მაღაზე მუშაობ, რომ შედეგი მიიღო მისგან. ეს იმდენად გმუხტავს და იმ ხელა ესე ვთქვათ, кайფი აქვს ამ ურთიერთობას. რომ გვიღირს, რომ უმეტესი დრო აგავატარებ.